დასავლური იარაღის რუსეთის ტერიტორიაზე გამოყენების ნებართვის მიღების შემდეგ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა პირველი შეტევა ამერიკული ჰაიმარსებით ბელგოროდის ოლქში ოკუპანტების სარაკეტო სისტემებზე მიიტანეს. კოროჩანსკის რაიონში რუსების დისლოკაციის ადგილზე დაიწვა სამხედრო ტექნიკა და აფეთქდა საბრძოლო მასალაც, რასაც რეგიონის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ემსხვერპლა. კიდევ ერთი ოპერაცია უკრაინის სამხედრო დაზვერვის ელიტურმა დანაყოფმა კურსკში ჩაატარა და მტრის რადიოლოკაციური სადგური გაანადგურა, რომლითაც ოკუპანტები საჰაერო სამიზნეებს არჩევდნენ. გარდატეხას უკრაინელი სამხედრო მაღალჩინოსნები 2-3 თვე შეალოდებიან. შეიარაღების გამოყენების ნებართვის მიღების შემდეგ თავდაცვის ძალებმა დაიწყეს მუშაობა რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც მოწინააღმდეგეს აქვს რეზერვი, სადაც კონცენტრირებულია ჯავშან ტექნიკა, დიდი რაოდენობით რადიოელექტრონული ბრძოლის საშუალებები, ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემები და საიდანაც ხარკოვისკენ დარტყმებს ახორციელებენ. ახლა ისინი განიხილავენ, როგორ უნდა იმოქმედონ, რადგან ჩვენი ძალების კომპლექსური სამუშაოების შედეგად მოწინააღმდეგე მნიშვნელოვან დანაკარს განიცდის ტექნიკის და ცოცხალი ძალების თვალსაზრისითაც. ფიქრობ, 2-3 თვეში თავდაცვის ძალები საბრძოლო მოქმედებებში, მთელ რიგ მონაკვეთებზე, საბრძოლო მოქმედებების მიმდინარეობაში გარდატეხა შეიტანენ. ბელგოროდი უკრაინის საზღვართან ახლოს მდებარეობს და სწორედ ამ რეგიონიდან უტევენ ოკუპანტები ხარკოვს. საზღვრის პირად დასახლებებიდან გახშირებული დაბომბების გამო მოსახლეობა გაჰყავთ. ქალაქი ვოლჩანსკი მთლიანად განადგურებულია. რუსეთის ძალების შესაკავებლად გერმანიამ უკრაინას რუსეთის საჰაერო სივრცეში მის მიერ მიწოდებული პატრიოტი სისტემებით თვითმფრინავების ჩამოგდების უფლება მისცა. რუსეთის ტერიტორიაზე უკრაინელები ნიდერლანდების მიერ გაგზავნილი F-16-ების გამოყენებასაც შეძლებენ. ქვეყნის თავდაცვის მინისტრის განცხადებით, უკრაინა თავაცყვეც დახმარება როგორ გამოიყენოს. სავსებით შესაძლებელია, რომ პატრიოტის სისტემები ახლა გამოიყენონ ხარკოვის რაიონში და რუსეთის ტერიტორიაზეც. მათი გამოყენება შეიძლება საერთაშორისო სამართლის ნორმების ფარგლებში. გვაქვს ღრმარწმენა, რომ უკრაინელები ამას არამხოლოდ შეასრულებენ, არამედ გააკეთებენ დიდი ტაქტიკური ოსტატობით და წარმატებას მიაღწევენ. პარალელურად უკრაინა აქტიურად ემზადება მშვიდობის სამიტისთვის, რომელიც შვეიცარიაში ინიშის შუა რიცხვებში გაიმართება. კიდევ ერთი აზიური ქვეყანა, რომელიც სინგაპურის შემდეგ ამ შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებს, ფილიპინებია. ვოლოდიმირ ზელენსკი მანილაში პირადად ჩავიდა და თავის ფილიპინელ კოლეგას მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მადლიერი ვართ თქვენი ქვეყნის, რომელიც მხარს უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს. მადლობას გიხდით მკაფი ოპოზიციისთვის რუსეთის მიერ ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციასთან დაკავშირებით და გაეროში ჩვენი მხარდაჭერისთვის თქვენი რეზოლუციებით. მოხარული ვარ, რომ აპირებთ მონაწილეობას მშვიდობის სამიტში. ეს ძალიან ძლიერი სიგნალია. ასე მეტმა ქვეყანამ განაცხადა თანხმობა. ეს არ იქნება უკანასკნელი, მაგრამ ნამდვილად იქნება მშვიდობისკენ გადადგმული პირველი ძლიერი ნაბიჯი. აზიის ქვეყნებს შორის მშვიდობის სამიზე წარმოდგენილი არ იქნება ჩინეთი. ვოლოდიმირ ზელენსკიმ სინგაპურის უსაფრთხოების კონფერენციაზე პირდაპირ განაცხადა, რომ პეკინი ცდილობს სხვა ქვეყნებიც აიყოლიოს. უკრაინის ლიდერს ჩინეთის საგარეო წყებაში უპასუხეს. ჩინეთმა რამდენჯერმე ხაზგასმით აღნიშნა, რომ მშვიდობის სამიტს უნდა ჰქონდეს სამი მთავარი ელემენტი: თანხმობა რუსეთის და უკრაინის მხრიდან, თანასწორი მონაწილეობა და სამართლიანი დისკუსია სამშვიდობო ინიციატივებზე. რთულია ჩინეთისთვის მიიღოს მონაწილეობა კონფერენციაში, რადგან ვფიქრობთ, რომ სამიტმა შესაძლოა ვერ მოახდინოს ამ სამი ელემენტის რეალიზება. ჩინეთის პოზიცია არ არის მიმართული არც რომელიმე მხარის წინააღმდეგ და არც სამიტის. ჩვენი არ მონაწილეობა არ ნიშნავს იმას, რომ ჩინეთი არ უჭერს მხარს მშვიდობას. მშვიდობის სამიტი შვეიცარიაში 15-16 ივნისს ჩატარდება. მასში მონაწილეობას 11 ქვეყნის დელეგაცია მიიღებს. მანამდე მსოფლიო ლიდერები უკრაინაში მიმდინარე ომის შესახებ იტალიის ქალაქ ბრინდიზეში იმსჯელებენ. დიდი შვიდეულის ლიდერებთან ერთად მას 15 მიწვეულის სტუმარიც დაესწრება, რომელთა შორის რომის პაპიც იქნება.